ქართული ბარიტონი მიშა ქირია, დიდი მშვიდობისა მიხეილ. დიდი მშვიდობის, დიდი მშვიდობის. მადლობა რომ გამონახეთ რო და ისევ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა თქვენ. შევახსენოთ ტელემაყურებელს რომ გაეტანა დონიცეტის ოპერაში სიყვარულის ნექტარი, ერთ-ერთი როლი შენ შეასრულე და ალბათ ხაზგასასმელია და მოსალოცი ის განსაკუთრებულად რომ შენი დებიუტი შედგა ქართული ოპერისა და ბალეტის თეატრში. რა ემოციით ხარ? როგორი იყო მშობლიურ გარემოში სიმღერა? არაჩვეულებრივი სპექტაკლი იყო და აქედან აღნიშნა, იმიტომ რომ ეს იყო ბოტეროს დადგმა. ფანტასტიკური ფერები. მე მგონი დაახლოებით 200 ფერი საღებავია გამოყენებული ამ სპექტაკლის შესაქმნელად. აქედან გამომდინარე, იყო არაჩვეულებრივი დადგმა. პლუს ამ ყველაფერს ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ჩემი დებიუტი მოხდა თბილისის ოპერის სცენაზე. აქამდე არასოდეს არ მქონდა ნამღერი და შედგა ეს დებიუტი. პუბლიკამ არაჩვეულებრივად მიიღო, ჩემი სცენაზე ჩემი ახალგაზრდა პარტნიორები არ შემიძლია რომ არ აღნიშნო, იმიტომ რომ რაღაც ისეთი ძალიან ხიარული და იტალიელები იყვიან ფრიცანტე, აი შუშხუნა სპექტაკლი გამოვიდა. სამდილად. ხო და აქედან გამომდინარე ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ჩემ რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ჩემი დებიუტი პირველად მოხდა ლასკალას სცენაზე, საერთოდ ანუ არსად არ მქონდა ნამღერი, არც დიცენა. პირდაპირ ლასკალაში მქონდა ნამღერი, კი. და მოვიდა 6 წელი და 6 წლის შემდეგ თბილისში მქონდა დებიუტი. აქედან გამომდინარე, რომ მნიშვნელოვანი იყო. მე სამწუხაროდ შენი მონაწილეობით ვერ ნახე, თუმცა მქონდა ბედნიერება ყოფილიყავი პრემიერაზე. როლი რომელსაც შენ ასრულებ არის საკმაოდ ისეთი ზოგადად მთელი სპექტაკლი არის კომედიური ჟანრის და ძალიან ისეთი მხიარული და მართლაც აი შუშხუნა შენერი სიტყვა მოიტანე. შენი იუმორი განსაკუთრებული, რომელიც ესე რაღაცა განსაკუთრებულ ხიბს გაძლევს, როგორც გახასიათებენ კოლეგები. რამდენად გამოგადგა აქ, იმიტომ რომ როლი იძლეოდა ამის შესაძლებლობას. ეს როლი 23 მაისს ვიმღერე ბერლინის დეიჩო ოპერაში რობერტო ალანიასთან ერთად. აჰა. ფრანგ იტალიელ ფრანგ ტენორთან ერთად, რომელიც არის მართლაც საუკეთესო ტენორი. და რობერტო მითხა ესეთი რამე ამას მომღერებით. მიუხედავად იმისა, რომ ვარსკვლავების შემადგენლობა იყო სულ, მე ვიყავი ერთადერთი დებიუტანტი და მითხა: ამ ოპერაში თუ დულკამარა არ ვარგა, ან დულკამარა თუ არ არის ისე, სპექტაკლი ვარდება. ხო და აი ეს დაამახსოვრდა ძალიან და მართლაც და ჩანაწერებს საერთოდ რო ვისმენ, რო ნახულობ, თუ დულკამარა არ ვარგა, საერთოდ სიყვარულის ნექტარში, იმიტომ რომ ის ქმნის მის გარშემო ხდება ყველაფერი, მთავარი პარტია, ანუ მთავარი ეპიცენტრი ის არის, ის არის გამყიდველი, ის ქმნის ამ ატმოსფეროს რა. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი ვიფიქრე ამაზე, რა შეიძლებოდა რომ ყოფილიყო, ანუ სხვადასხვა ხასიათი რომ ყოფილიყო, 4 მთავარი პარტიის, ტენორის, სოპრანოს, მაინც სხვა ისა, ბელკორის სხვა ტიპის არის და თვითონ დულკამარა უფრო სხვა ტიპის უნდა ყოფილიყო და ამას ბევრი ვიფიქრე და მე მგონი გამოვიდა, რა ვიცი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა ქართულ პუბლიკას არაჩვეულებრივი პუბლიკა აქვს, მაგრამ რეცენზიებს არ წერენ, არ გვაქვს ამის კულტურა ჯერ განვითარებული და ბერლინის დეიჩ ოპერას ძალიან ბევრი კარგი რეცენზია მოყვა და დარწმუნებული საერთაშორისო ოპერასთან ძალიან კარგად მიიღო და ანუ ამით ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ მომეცა შესაძლებლობა. კეთილი. მიხეილ, მართალია რომ ახსენე ლასკალას სცენაზე შედგა შენი დებიუტი, თუმცა თბილისში იყო ასევე დებიუტი ამ როლით. შეიძლება ბევრი რესპონდენტისთვის მოსაწყენია უკვე ეს შეკითხვა ხელოვნების სფეროში გულისხმობ რესპონდენტებს, თუმცა მაინც უნდა გითხოთ, აი რადგან იყო ეს დებიუტი ვთქვათ, მშობლიურ გარემოში უნდა გემღერათ, ამბობენ ხოლმე რომ განსაკუთრებულად ღელავენ და აი შენ შემთხვევაში როგორ იყო, თუ ქონდა ეს გაცდა? ფოტოშოპის არა და მიკვირს რომ ამბობენ რომ საქართველოში რაღაც უფრო მეტად ღელავ, რატომ ღელავ პირიქით, იმიტომ რომ საერთოდ ღელავ, ჩემი პუბლიკაა, ჩემი ხალხია, ჩემი სმენელია, მოდის რომ მოусმენო. პირველად მისმის და გამონაკლისია. ხო, ანუ არანაირად არ ღელავ, პირიქით მიხარია და მის გზნობა მაქვს რომ ერთი სული მაქვს რომ გავიდე და ვიმღერო. არანაირი შიშის გზნობა არ მაქვს რა.
უფრო ის იტალიურ თეატრებს ეხება ეს დაძაბულობა, იმიტომ რომ იქ ცოტა სხვანაირი პუბლიკაა, მაინც ისეთი პუბლიკაა, რომელიც არაფერს არ გაპატიებს. აქედან გამომდინარე, საქართველოში არა, პირიქით ძაა მიხარი ესენი. კეთილი. ჯილდოებზე მეტნაკლებად გვისაუბრია ჩვენი სხვა შეხვედრების დროს, თუმცა მაინც მინდა კითხო, რა მნიშვნელოვანი ჯილდოების მფლობელი ხარ და თქვათ, აი ყველაზე მეტად აქედან რას გამოარჩევდი? ყველაზე მეტად რომელსაც გამოარჩევდი, ეს არის მარია კალასის, ალბათ ხო, პრემიას. მარია კალასის პრემია იტალიაში და თან მისი ბიოგრაფიისგან, მიგელინო ჩოლასგან, რომელიც საუკეთესო ინტერპრეტაციისთვის მოცარტის ერთ-ერთ არიაში. აქედან გამომდინარე, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქითკენ მივდივარ და ყოველთვის იმას, ინტერპრეტაცია ჩემთვის არის მნიშვნელოვანი. თვითონ ამას არ დაარქმევდნენ ოპერას, ეს იქნებოდა რაღაც სიმღერა, ჩვეულებრივი ინტერპრეტაცია ოპერა. პერსონაჟი, რასაც ვღერი, ის უნდა იყოს ის პერსონაჟი. გასაგებია. აქედან გამომდინარე, ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს. ესე იოლი არ არის, ახლა კი ლაპარაკობთ ამ ყველაფერზე და ყველაზე უკეთ ვინ თუ არა თქვენიცით ეს, ხო, რა გზა გაიარეთ იქამდე, რომ ამაზე ბევრი ოცნებობს, ხო, და ამეთანხმები უკვე წარჩინებული მომღერლებიც კი, რომ აი ესე ლასკავას სცენაზე ხშირად მოხდნენ და იმღერონ ამ საოცარ თეატრში. თქვენი დებიუტი შედგა, აი როგორ ვთქვათ, რა ეტაპების გავლა მოგიხდათ მანამდე და თქვათ, აი ეს იყო მიზანი, რომლისკენაც მიიწევდით და ოცნება, რომელიც ახდა და რომელსაც არ უღალატეთ, თქვათ, თუ უბრალოდ აი გარემოებები შეიქმნა ისეთი, რომ აი კონკრეტულ მომენტში, კონკრეტულ ადგილას საჭირო დროს აღმოჩნდით და აჰა ბატონო, ლასკავას სცენა. ყოველთვის ჩემი შეხედულება ესეთია, თუ 1% შანსი მაინც არსებობს იმის, რომ რაღაც გამოვიდეს, ნებისმიერ აი სადაც მიდიხარ მოსმენაზე 1% შანსი მაინც თუ არსებობს, იქ ყოველთვის მიდივარ, არ არსებობს რა ძალი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაცამ გითხას, კი წადი, მაგრამ შეიძლება არაფერი არ გამოვიდეს, მაინც მიდიხარ? აუცილებლად მიდივარ, იმიტომ რომ მივდიოდი, ახლა უკვე აღარ დავდივარ, ანუ რომ აქ 2020 წლამდე შევსებული მაქვს კალენდარი. ასეთ შემთხვევის წყალობა იყო ეს? კი, რა თქმა უნდა. და მოწესრიგებულობა. მე არასოდეს ჩემს თავს არ ვაკადრებ მაგას და არც, ну, პროფესიონალი ამით ფასდება, რომ სადღაც რომ მივდივარ, მოწესრიგებული არ ვიყო. ანუ რაღაც მეშლებოდეს, რაღაც ეს გამორიცხული. მე იქ რო ჩავდივარ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წინადღით მითხრას და მე თუ დავთანხმდი მაგას, ღამეს გავათენებ და მაგას გავაკეთებ, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა. იმიტომ რომ დღევანდელი საოპერო ხელოვნება აგებულია სტაბილურობაზე. თუ არავინ გარისკავს, ხო, შანს გამოთქვათ? არა, თუ თეატრს მაგის ეჭვი აქვს, რომ ეხლა მაგალითად 2019 წლის ნოემბერში ბერლინის დოიჩ ოპერაში მაქვს სპექტაკლები. მთელი ორი პროდუქცია მაქვს, 11 სპექტაკლი, მაგრამ რატო აღნიშნეს მაინც ბოლო მხრიდან? იმიტომ რომ იციან მაგათმა, რომ მე იქ ჩავალ და მე ვიმღერებ. იმიტომ რომ იმას რა ქვია, თეატრს არ უნდა ქონდეს მაგის განცდა, რომ ჩამოვა, არ იმღერებ, შეძლებს. ეს უკვე ბადებს იმას, რომ მეორეჯერ არ დაგიძახებენ. არ არის უბრალოდ მაგასის საინტერესო. როგორც არ უნდა საუკეთესო მღეროდე, თუ შენ სტაბილური არ ხარ, არ დაგიძახებს. ანუ სტაბილურობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამით ფასდება ძირითადად. ან ცოტათი ამით ქმნის შენ სახელს და მე სულ ამტკიცებ, რომ შენ ხარ ღირსი, სადაც გახარ იმ ცენის. კეთილი. მაბედნიერებაა თქვი, რომ 2020 წლამდე, ხო, გაწევილი გაქვს მთელი პროგრამა. იშვიათად გიწევს ხოლმე ამდენი ხანი, ხო, საქართველოში ყოფნა. ეხლა რა ხდება? მე ვიცი, რომ დაახლოებით აგვისტომდე ხარ საქართველოში და რისი კითხვა მინდოდა, მიხეილ, მშობლიური ქუთაისი ადამიანები, რომლებსაც ზუგდიდი უკაცრავად, რომლებსაც ძალიან უხარიათ დარწმუნებული ვარ, არ დაგუყა უკაცრავად, ეს როგორ შემეშალა? შენთან ურთიერთობა ბუნებრივია, რომ შენს ესე მარტივად ვერ ადგენ გულს, ხო, ადამიანებს, ვისაც აინატრებით შენს გარემოს, ახლობლებს, თუმცა მოწესრიგებლობაზე საუბრობდი ამ წუთას და რაღაცის ხარჯზე ალბათ არ მოვაკლებ შენ თავს მუშაობას, ხო, და იმ საათებს, რომელსაც საკუთარი თავის განვითარებას უთმობ. როგორ ახერხებ ამას, მუშაობა, იქ სუფრა თუ ნათესავის მონახულება თუ სამეგობრო თუ ასე შემდეგ, აი როგორ ანაწილებ ამ დროს? ძალიან ისეთ პროცესია, რთული პროცესია და ჩემი მეგობრები ყოველთვის ასე ვთქვათ, მეჩხუბებიან, კაი გაგებით.
იმიტომ რომ მე არცეც არ მცალი. არა და თელ ეს იმაშია რომ ეხლა ყველას გონია რომ მე ვისვენებ აქ 21 აგვისტომდე და სემინარში არ არის ეს. 6 ახალი ოპერა მოხსასწავლე. დაიწყებული გაქვს უკვე მეცადინეობა. კი, დაიწყე უკვე მეცადინეობა. 6 ახალი ოპერა მოხსასწავლე და აქეთა ყველაზე მნიშვნელოვანია ვერდის ფალსტაფი, რომელიც პარმაში უნდა მიიღო ეხლა ვერდის ფესტივალზე. ეს არის ნომერ პირველი ფესტივალი, ვერდის ფესტივალი. პარმაში, ვერდის ქალაქში, სადაც დაიბადა, სადაც შექმნათ ეს გენიალური თავისქმნილებები და მთელი პუბლიკა და მთელი კრიტიკოსები ყველანი იქ იყვნენ თავს. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობ მაქსიმუმი გავაკეთო და იქ არავის არ კონდეს რაღაც იმის შეგზნება, რაღაც ეს ქართველია და რაღაც ისე, იმიტომ რომ ძალიან ყურადღებას აქცევენ თავიანთია, ხო, ხა ვიღაცა რომ ჩამოვიდეს და ბრავალ ჟამიერი სხვანაირად რო იმღეროს, ჩვენ გვეწყინება, ხო, ისე წინთ მაგათაც. აქედან გამომდინარე, ვცდილობ რომ მაქსიმალურად მომზადებული წავიდე. შემდეგ ამსტერდამის ჯანისკიკი, ამსტერდამში მაგ ჯანისკიკის ვსწავლობ, უნდა გავიმეოროს სევილიელი დალაქი, მოგზაურობა რეიმში უნდა ვისწავლო, კონკია უნდა ვისწავლო, დონ კიხოტი უნდა ვისწავლო და ბედიზალა უნდა ვისწავლო. ანუ ეს ყველაფერი სასწაული მაქვს და ეხა მაქვს ეს პერიოდი თავისუფალი, თქვენ ახევარი. ამ თქვენ ახევარში მაქსიმუმ უნდა გავაკეთოთ და მე უკვე იქ გავაგზავნე. აქედან გამომდინარე, არ ვისვენებ. ასეთ შეკითხვა გამიჩნდა როლზე, როცა იწყებ მუშაობას, იგივე აი ამ როლის შემთხვევაში, რომელიც უკვე გიმღერია ლასკალას თეატრში და შემდეგ საქართველოში. ეს ბერლინის დოიჩ ოპერაში მაქვს მას ნამღერი. ლასკალაში სხვა რაღაცა. აა, უბრალოდ იქ შედგა პრემიერა, ხო, ეს დებიუტი. გასაგებია. Ну, შეკითხვის არსი მაინც არ იკარგება ამით. ხშირად გიწევს ხოლმე თუ არა, თქო, აი რეჟისორის მოთხოვნით, გასაგებია, რომ ძირითადი კარგა და ხაზი როლისა და პარტიის არჩება, მაგრამ აი იგივე საშემსრულებლო ტექნიკის თვალსაზრისით, ხშირად თუ გიწევს ხოლმე სხვადასხვა თეატრში, როცა მღერი და ასრულებ ერთი და იმავე როლს, რაღაცების შეცვლა. კი, რა თქმა უნდა, რაღაცების შეცვლა ეს ბუნებრივი მოვლენაა და ამას ვერანაირად ვერ გადაუტკები წინ. მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ შეიძლება არ ეთანხმებოდე რეჟისორის გადაწყვეტას. თუმცა მის მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილო. მის მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილო, რაც შეიძლება შენებურად, ასე ვთქვა. კეთილი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო და ნიჭიერი და წარმატებული რეჟისორის მოთხოვნას დააკმაყოფილებ. წარმატებები უნდა გისურვოთ. უღრმესი მადლობა თქვენ, რომ ყოველთვის ესე აშუქებთ ჩვენს ამბებს ოპერის მომღერლებს და არამხოლოდ ოპერის მომღერლებს, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მინდა ამისთვის გადაგიხადოთ. მადლობა ამისათვის. ტარტეებს გისურვებთ და დაგემშტობები ტელემაყურებას კი შევახსენებთ. ქართველი ბარიტონი მიშა ქირია გახდათ ჩვენი გაცემის სტუმარი.